გრძელებთ საუბარს ძუძუს კიბოზე ამჯერად დიაგნოსტიკის თანამედროვე მეთოდების შესახებ და ზოგადად კვლავ იმ ადრეული დიაგნოსტიკის ძალიან დიდ მნიშვნელობაზე თან ჩვენი მაყურებლებიც ბევრ შეკითხვას წერენ ამიტომ ჩვენ შემდეგი სტუმარი უნდა შემოგვიერთდეს ქალბატონი თამილა როინიშვილი ექიმი მამოლოგი ავერსის კლინიკიდან მედიცინის აკადემიური დოქტორი ონკოქირურგი მოგესალმებით მოგესალმებით ქალბატონ თამილა ჩვენ ვახსენეთ კიდევაც არაერთხელ თქვათ ადრეული დიაგნოსტიკის ადრეული დიაგნოსტიკის მნიშვნელობა და ალბათ ადრეულ დიაგნოსტიკაში გადამწყვეტი არის ეს თანამედროვე ტექნოლოგიები და ის აპარატურული მხარდაჭერა რაც აქვს თანამედროვე კლინიკებს და ასევე კადრები რომლებიც უზრუნველყოფენ ამ აპარატურასთან ერთად მნიშვნელოვანი სწორი დიაგნოზის დასმას მოდით ვისაუბროთ ამ ყველაფერზე თქვენი კლინიკის მაგალითზე შემდეგ თქვენის ნებართვით რამდენიმე შეკითხვას მაყურებლისგან დაგისვამთ რადგან კონკრეტულად თქვენი პროფესიული ჭრილია რა თქმა უნდა, ადრეული დიაგნოსტირება ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო ძუძუს კიბოს დიაგნოსტირების პროცესში, არამედ ყველა დაავადების დიაგნოსტირების პროცესში. Და განსაკუთრებით ეს ავთვისებიან დაავადებებს ეხება, რადგან ადრეულ ეტაპზე დიაგნოსტირებული ავთვისებიანი დაავადება, მათ შორის ძუძუს კიბო, ეს ნიშნავს დროულად დაწყებულ მკურნალობას, რაც პირდაპირ მნიშვნელოვნად აისახება განსაკუთრებით. Და არ არის სასიკვდილო განაჩენი. Ნამდვილად აღარ არის სასიკვდილო განაჩენი. Ძალიან განვითარდა მამოლოგია ბოლო წლების განმავლობაში. Დაიხვეწა ბევრი მიდგომა, იგივე გულისხმობ ქირურგიული ჩარევის თვალსაზრისით, ასეთ რადიკალურ და მასშტაბურ ოპერაციაზე, როგორც არის ტოტალური სარძევე ჯირკვლის დაკარგვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ქალბატონებისთვის და ძალიან ბევრი რამ, იგივე სისტემური მკურნალობის მიმართულებით, ეს ქიმიო ჰორმონო ტარგეტული თერაპია იქნება და სხეული თერაპია, რადგან როგორც ვიცით, ძუძუს კიბოს მკურნალობა ეს არის კომპლექსური. Მაგრამ მინდა გამოვყო, რომ ერთი შეხედვით ეს მარტივი ორგანო თითქოს არაფერი, საკმაოდ რთული მომენტი, ანუ რთული ეტაპი ამ მთელ პროცესში არის დიაგნოსტირების ეტაპი. Რა ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე ის ფაქტი რომ ჩვენ გვაქვს პრეტენზია რომ ძუძუს კიბოს დიაგნოსტირება მოვახდინოთ ადრეულ ეტაპზე და უფრო მეტიც მოვახდინოთ ძუძუს კიბოს წინარე დაავადების გამოვლინება დროულად და მათი კურნალობა რაც წარმოადგენს ყველაზე ეფექტურ მეთოდს და საშუალებას ძუძუს კიბოსთან ბრძოლის პროცესში ნამდვილად შეუძლებელია თანამედროვე ტექნოლოგიური მხარდაჭერის გარეშე აქედან გამომდინარე ну, ახლა როგორც ვიცით, სხვადასხვა კვლევის დიაგნოსტირების სხვადასხვა მეთოდები გამოიყენება ძუძუს დაავადებების დიაგნოსტირების პროცესში. ეს არის რენტგენ-მამოგრაფიული კვლევა, რომელიც აღიარებულია ძუძუს ავთვისებიანი დაავადებების დიაგნოსტირების პროცესში ოქროს სტანდარტად, მისი სპეციფიურობის და სენსიტიურობის მაღალი პროცენტიდან გამომდინარე. Თუმცა ასევე წარმატებით გამოიყენება ეხოსკოპი ულტრასონოგრაფიული გამოკვლევა და მაგნიტურ-რეზონანსური გამოკვლევა ძუძუსი და ასევე არის ახლა პეტ სკანირებაც რომელიც ზოგადად ორგანიზმის შესწავლას შეისწავლის რადიოიზოტოპური გამოყენებით რაც გულისხმობს ანუ სიმსივნური პროცესის აღმოჩენას თელს ორგანიზმში და ნუ არის ბოლო მიღწევები უშუალოდ სარძევე ჯირკვლის სპეცკანირება სამწუხაროდ ახლა ეს ჯავაყანაში არ არის ვიცი რომ ავერსის კლინიკას რაღაც განსაკუთრებული აპარატურა აქვს რომელიც უფრო ზუსტ კვლევებს დებს თუ შეიძლება რომ მითხრათ ამის შესახებ ნუ ავერსის კლინიკის ექიმებს გვაქვს ეს ფუფუნება და ეს ძალიან სასიამოვნოა და ძალიან კარგია რომ გრძნობ პრაქტიკულად მსოფლიო მედიცინის ნაწილად თავს რეალურად და რა თქმა უნდა, ახლა მე შევეხები და კონკრეტები უფრო უშუალოდ ძუძუს მიმართულებით, ხო? ანუ ჩვენ გვაქვს ბოლო თაობის მამოგრაფი, რომელიც როგორც აღნიშნე, ეს მამოგრაფიული კვლევა არის ოქროს სტანდარტი ძუძუს ავთვისებიანი დაავადებების დიაგნოსტირების პროცესში. მაგრამ არის გარკვეული ფაქტორები, რაც ასე ვთქვათ, ამცირებს და აკნინებს მამოგრაფიული დიაგნოსტირების მეთოდის ღირებულებას. ეს გამპირობებულია სარძევე ჯირკვლის სიმკვრივით. პირველ რიგში ეს არის რადიოლოგიური სიმკვრივე სარძევე ჯირკვლის, რომელიც ნაკლებ ინფორმატიულს ხდის მამოგრაფიულ გამოკვლევას. ანუ სწორედ აი ამ ფაქტორი ანატომიურად როგორია? Რა თქმა უნდა, ისევე როგორც აი 40 წლიდან არის მიღებული, ხო, მამოგრაფი რატომ? ასაკი არ არის გაახალგაზრდა ასაკი არ არის საგამსაზღვრელი უშუალოდ კვლევის რომელ მეთოდს გამოვიყენებთ უბრალოდ ახალგაზრდა ასაკში სარძევე ჯირკვალი არის მკვრივი ასე ვთქვათ რენტგენოლოგიურად მკვრივი და აქედან გამომდინარე გადაფარვის მომენტი არსებობს
რის გამოც შესაძლებელია ვერ გაშიფროს მამოგრაფიამ გარკვეული პათოლოგიური პროცესები, რომელიც შეიძლება ზუსტი სტრუქტურული თავისებურებებიდან გამომდინარე. Მაგრამ თანამედროვე მამოგრაფები ხედავენ ალბათ, ხო? აი, სწორედ ამან განაპირობა, რომ მომხდარიყო სრულყოფა გარკვეული კვლევის მეთოდების, მათ შორის მამოგრაფიისაც, რაც ნიშნავს, რომ შემოვიდა, ანუ დაინერგა, ასე ვთქვათ, ტომოსინთეზის რეჟიმი, ანუ 3D მამოგრაფია, რაც გულისხმობს რას, რომ ხდება ზუზუს ქსოვილის 2-3 მმ-იან შრეობრივად ჭრა და დათვალიერება აი ამ სხივების გამავლობით და საბოლოო ჯამში ვიღებ ზუზუს სივრცულ გამოსახულებას, რასაც მინიმუმამდე დაყავს ეგრეთ წოდებული ქსოვილის გადაფარვის კომპონენტი და ვიღებთ უფრო დეტალურ ინფორმაციას რა ხდება სარწევე ჭირკვალში და კიდევ ერთ ფუნქციას დავამატებ თუ შეიძლება, ეს არის კონტრასტირების რეჟიმი, რომელიც უნიკალურია და მხოლოდ ჩვენს კლინიკაშია. Ეს არის ანუ დამატებითი კონტრასტის დიახ შეყვანი, არა ინტრავენურად შეყავს და შემდეგ ხდება აი ამ კონტრასტის კუმულირება იმის მიხედვით თუ რა ტიპის ცვლილებებია სარწევე ჭირკვალში და ნუ იქ ნიუანსებია გამორეცხვის და ასე შემდეგ. დაუბრუნდეთ ამ დიაგნოსტიკას, მაგრამ აი რახან მაყურებლები გწერენ არ მინდა რომ უყურადღებოდ დაგვჩნენ და აი ესეთ სათაურის ქვეშ გავარჩენებ ამ კითხვებს, მოკლედ ვინ არის აი ასეთი ტიპის დიაგნოსტიკისთვის პაციენტი თქვენი? აი მაგალითად გწერს 27 წლის ქალბატონი, დაახლოებით 2 კვირა უკვე შევამჩნია მარცხენა მხარეზე მტკივა მკერდი და პერიოდულად წვის შეგრძნება მაქვს. აი ესეთი ჩივილებით ამ ასაკის პაციენტი, რამდენად არის თქვენი პაციენტი, რამდენად უნდა მიმართოს უშუალოდ უკვე მამოლოგს, თუ როგორი უნდა იყოს მისი სტრატეგია? Да, საერთოდ ტკივილი არის თუ არა იმის ნიშანი, რომ ვიცი რომ უმტკივნეულოა ეს რაღაცა წევდი გამოშთა. ტკივილი თუ არა იმის ნიშანი, სხვა შემთხვევაშიც. Ანუ ავთვისებიანი და ზუზუს ავთვისებიანი დაავადებების პირდაპირ ნიშანი ტკივილი არ არის. თუმცა მაინც აყურადღებო სიმპტომია, რა თქმა უნდა. მინდა აღვნიშნო, რომ პაციენტების უმეტესობა მოდის აი ამ ჩივილით, რომ აქვს ტკივილი სარწევე ჭირკვალში. მაგრამ ხაზს გაუსვა, რომ ავთვისებიანი დაავადება არ მოითხოვს რაიმე განსაკუთრებული სიმპტომის არსებობა სარწევე ჭირკვალში. ჩვენ თუ გვინდა რომ ადრეულ ეტაპზე მოვახდინოთ ამ დაავადებების დიაგნოსტირება, ერთადერთი საშუალება ეს არის მხოლოდ რეგულარული გამოკვლევები. და ამ რეგულარულობის სიხშირე სწორედ დაადგენს ექიმი. იმიტომ რომ ინდივიდუალურია მიდგომა, ინდივიდუალურია ყველა პაციენტის მდგომარეობა, იგივე გენეტიკური ანამნეზი, ასე ვთქვათ, რის ფაქტორები, რომლებიც მოიცავს ეს რეპროდუქციულ ანამნეზს, გენეტიკურ წინასწარ განწყობას, რასაც იყოს საყარელი. თქვენი ვარდისფერი ბაფთა შეგვახსენებს, რომ ეხლა ყველა ქალბატონისთვის ეს არის ვარდისფერი ოქტომბერი, ზუზუს კიბოს შესახებ ცნობადობის სამაღლების თვე. გამოვიყენოთ ეს თვე. გამოვიყენოთ ნამდვილად ეს თვე და ვიყოთ ყურადღებიანი ელემენტარული საკითხი. დიახ, აი წერს ერთ-ერთი მაყურებელი, გიყურებთო და მასტოპათია მაქვს და სითხე მაქვს კერჩიო. 6 თვეში ერთხელ კონტროლზე გავდივარო, მაგრამ ისე მაქვს. 26 წლის არის და 3 წელია რაც ბავშვმა დაანება ძუძუს თავიო. ანუ ხსენი აქვს ისე? შესაძლებელია. არ ვიცი, ანუ რაღაცა აშკარად მეტი ინფორმაცია ჭირდება ხო ამ პაციენტს, ვის მიმართოს და რა იყოს მამოლოგს და შეგვიძლია გამოვიკვლიოთ სარწევე ჭირკვალი, თუმცა აღნიშნული მდგომარეობები ზესთან ამ სიმპტომები და გამომდინარე პირდაპირ ნამდვილად ვერ ვიტყვით, რა ქარის ონკოლოგიაზე საუბარი, თუმცა ის რომ ჩვენ გავაუმჯობესებთ ორგანიზმის ასე ვთქვათ ჰომეოსტაზს და შევქმნით ოპტიმალურ პირობებს სარწევე ჭირკვლისთვის, იქნება ეს ჰორმონული ფონის მოწესრიგება, იმიტომ რომ რეალურად მასტოპათია რა არის პასუხი ორგანიზმში მიმდინარე ამ ჰორმონული დისბალანსზე, იმუნური დისბალანსზე, ხო? ალბათ ეხო გაკეთებული აქვს, მაგრამ უფრო ღრმა კვლევა ჭირდება ალბათ, ხო? იცით, არა, იმიტომ რომ შეერთხელ ვაკონტროლებო და შეერთხელ ხო ესე შესასწავლია იგივე რისკ ფაქტორების ჩამონათვალი, ანუ მისი ჰორმონალური სტატუსი, ჰორმონული სტატუსი, მაგალითად. რა თქმა უნდა, გამონათვალი ძირითადად ეს მაინც ჰორმონულ დისბალანსზე მიუთითებს და არა ონკოლოგიურ პათოლოგიას. მე ესეთი შეკითხვა, ძალიან კარგია რომ მამოლოგია წინ მიდის, მაგრამ მე ვარ ჩვეულებრივი პაციენტი, მედიცინასთან წვდომა არ მაქვს, არ მისმის რა არის პეტი, მამოგრაფია და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს ჩვენ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად კვლევაზე არ მიდის ადამიანი, იმიტომ რომ შიშია რომ რთული გამოსაკვლევია, იმიტომ რომ ინტიმური ადგილია, მტკივნეულია, მგრძნობიარეა და კვლევა როგორ გამოიყურება? აი მოვედი გამოსაკვლევად, როგორ უნდა მოვემზადო, რა უნდა მეცვას, თქვათ, რაღაცა წინასწარ მჭირდება. თუ აქვს მნიშვნელობა რაღაც ციკლის ხო, ციკლის რომელი პერიოდია, გეგმავთ თუ არა ორსულობა იმ ციკლში? აი ესეთი დეტალები თქვათ მომზადებისთვის, რომ მე განათლებული პაციენტი მივიდე ექიმთან და როგორ გამოიყურება აი ეს მაღალტექნოლოგიური კვლევა, თუნდაც აი თქვენი სივრცობრივი მამოგრაფია
Ce როგორც პაციენტი რა ზუსტად? Anu, კლევისთვის განსაკუთრებული მომზადება საჭირო არ არის. Ჩაცმულობას გულისხმობ, ერთადერთი არ უნდა გამოვიყენოთ ანტიპერსპირანტი იღლის და ჩვეულებრივად მივდივართ კვლევაზე. Სასურველია შეირჩეს მენსტრუაციის დასრულებიდან ერთი კვირა 10 დღიანი შუალედი, რადგან ეს არის ის პერიოდი, როცა ცუძუ არის ყველაზე მოსვენებულ მდგომარეობაში აი ამ ჰორმონული თავისებურებებიდან გამომდინარე. Ჩვენს მამოგრაფს აქვს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნიუანსი, ეს არის პულტი, რომელიც არეგულირებს, ასე ვთქვათ, კომპრესიის სიმძლავრეს. Ანუ მეგობრული მამოლოგი ყავთ, მამოგრაფი ყავთ. Თქვიანი. Თქვიანი, თუ დისკომფორტი გრძნობს პაციენტი, შეუძლია მამოგრაფია როგორ ეწება სარძევე ჯირკვალი თავსდება ორ ფირფიტას შორის. Ანუ თუ ძალიან პატარა სარძევე ჯირკვალი. Მაინც ვახერხებთ, კი, იმიტომ რომ მამაკაცის შემთხვევაშიც ყავს მამიღებთ მამოგრაფია. Კინეული არ არის. Მტკივნეული არ არის პრინციპში და მით უმეტეს აი ამ პულტის არსებობა ხალბატონებს აძლევს იმის საშუალებას, რომ თვითონ არეგულირონ ზეწოლის ძალა. Რა თქმა უნდა, გარკვეული ძალა. Პულტი პაციენტს უჭირავს და არეგულირებს. Პულტი პაციენტს უჭირავს და აი ამ კომპრესიის ძალას არეგულირებს. Და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირ, რადგან ხა გარკვეული მინიმალური სიმძლავრე საჭიროა, ანუ კომპრესია, რომ გამოჩდეს და მინიმალური სურათი მამოგრაფიაზე დააჭერს, მაგრამ არ ჩერდება. Დიახ, და მინდა გითხრათ, რომ ვიდრე რადიო გრაფერი აკეთებს კომპრესიას, იმაზე გაცილებით მეტ კომპრესიას ვიღებთ, როცა ხალბატონი თვითონ ახერხებს აი ამ პულტის მეშვეობით. Ხო, მაგრამ ეგ ძალიან სასიამოვნო ამბავია, როცა შემიძლია მივაკონტროლო, იმიტომ რომ აი ჩვენ გვაქვს მსგავსი სახსრის დამუშავების და როდესაც თქვა ხელით ხდება დამუშავება ადამიანის ხელს ძაბავს მალავს მის სახსარს და როცა თვითონ აქვს ეს პულტი ძალიან თავისუფლად აი ეს მომენტი. Ხო, მაგრამ ის თქვა, რომ ეს არ არის პრობლემა ისეთი, რომ პულტის გარეშეც ეს აუცილებლად გასაკეთებელი ამით დაცული. Ხო და ვისაც ეშინია იმის გასაგონად ვამბობ რომ აბსოლუტურად არც მტკივნეულია, ნუ უბრალოდ რაღაც წუთიერი დისკომფორტია, ნუ ხა არაფერი გასაგონებელი არ არის. ძალიან ხშირად გამოსვლა, უისულეს იყო ეს გამოკვლევა, ძალიან კი ბატონო. Კიდე ერთი მაყურებელი გწერს, დიაგნოზი მითხრეს დიფუზური მასტოპათია. Ძალიან მეშინიაო და რამდენად საშიშიაო. Ну, я როგორც აღნიშნეთ, ახლა ზოგადად мастопатия ეს არის არძევე ჯირკვლის მდგომარეობა, რომელიც აერთიანებს კეთილთვისებიან ცვლილებებს. მის мастопатиის ახლა ძალიან შორს წარმოა. ეს სიტყვა რომ ეს უკვე წნარად ვარ კეთილთვისებიან. დიახ, ნამდვილად. Ну, არის გარკვეული ფორმები мастопатии, როცა კვანზომნებისკენ მიდის და უფრო მეტი ყურადღება და მეტი კვლევებია საჭირო, ხო? მაგრამ ну, მთავარი მაინც ეს мастопатия არის იგივე ჰორმონული დისბალანსის და ჰომეოსტაზის დისბალანსის შედეგი. Ანუ მამოლოგის კონსულტაცია სჭირდება მაინც ამ პაციენტს. რა თქმა უნდა, საჭირო ნებისმიერი ცვლების დროს, ну, ნებისმიერ სიტუაციაში მოხდეს ცუძუს გამოკვლევა. Ну, ასაკობრივ ბარიერს რაც შეეხება, რაც 6-7 წლის ასაკიდან უკვე ახალ პატარა ბავშვებს გულისხმობ, ხო, როცა იწყებს უკვე სარძევე ჯირკვალი პირველ მომწიფებას. აი ამ ასაკიდან შემდგომ უკვე გარკვეული ნებისმიერი ცვლილების შემთხვევაში შესაძლებელია უკვე მიმართოთ მამოლოგს. არ არის ის, რომ აი 50 წელი, 40 წელი ან ასე შემდეგ. Ну დაველოდებით რამის განვითარებას. Да, ერთი აუცილებლად მინდა კითხოთ ბოლოს, რომ არ გამოვიდეს ისე, რომ თქვენს კლინიკაში რაღაც ხო დიაგნოსტიკის ეს არის საშუალება, ხო? ალბათ იქვე ხდება გარკვეული სტრატეგიების შედგენა, როგორ უნდა ალოთ. აუცილებლად ჩვენ მუშაობთ თანამედროვე გაიდლაინების და პროტოკოლების გათვალისწინებით. ჩვენი კლინიკის პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, არის და ნუ ჩვენი სამსახურის პრიორიტეტი სარძევე რომ ხალბატონი ძუძუს კიბოს დიაგნოზით არ დარჩეს სარძევე ჯირკვლის გარეშე. ეს ადრეულ ეტაპზე გამოვლენილი ძუძუს კიბოს შემთხვევებში შესაძლებელია ეგრეთ წოდებული ორგანო შემანარჩუნებელი მკურნალობით, ანუ ძუძუს შემანარჩუნებელი ოპერაცია, სხეული თერაპია, რომელსაც აბსოლუტურად იგივე შედეგი აქვს, რაც ტოტალურ მასტექტომიას. მინდა ასევე აღვნიშნო ერთი მომენტი ქირურგიულ ნაწილში, რომ მხოლოდ ძუძუს შენარჩუნება არ არის თანამედროვე სტანდარტი. არსებობს მთელი რიგი ონკოპლასტიკური მიდგომები, როდესაც რა თქმა უნდა განისაზღვრება ლოკალიზაციიდან გამომდინარე და აი სწორედ აი ამ პრინციპების დასვით ონკოპლასტიკური მიდგომებით მუშაობთ და ვახერხებთ. ანუ გავიკეთოთ ადრეული დიაგნოსტიკა და იმ შემთხვევაში კი თუ დაუშვათ კერდი მოიკვეთა, აღარ არის ეს 21 საუკუნეში პრობლემა, კეთდება პლასტიკური ოპერაციები, რომელიც ხალბატონს აბსოლუტურად ანთავისუფლებს.
Didi madloba. Ai că te-a dreulit diagnosticat. Ar mătem. Mă duc reclamă și am dat abonat, Nicastan, iertat. Mă duc.